Ak aris ori mkhare, erti ari iuridiuli mkhare da erti aris faktobrivi mkhare. Iuridiuli mkhare gulisxmobs, rom rektorma tavisi mokmedebis dros, rektorobis dros, gaaketa dargveobi, romelits am okpshi tseria. Ert-erti aris gaplango aresoret aramiznobriva tanxebis, meori aris komunikatsiis naklebobba pedagogebtan da studentebtan da mesame aris concursebis moțcuba de ertpiro în Latarciu. Ești oelaperi, ești oelaperi, da țilis sam. Ești oelaperi, documentul Ataris Asahuli, da, ești oelaperi, am polapis ca ești mai juridicul i pasuhi. Racheu pacto brivimas, dvomareobas. Pacto brivat, ishalhi, vinca proteste, psihine, popiașul, rectorobas, ishalhi, aris oela, copili, hemzgoni lupis, eurebi, ghiabugati stroindeli, isini, ipnen. Zogi prorektoristan tanamdebobaze, zogi administrației suprosti tanamdebobaze, mat kondat 8 წელი იმისთვის, რომ აქ ემუშავათ და თავისი საქმე გაეკეთებინათ. Ანუ მათ ფაქტიურად უნდა დაებრუნონ თავისი პოზიციები. Სინამდვილეში ინე პოპიაშვილი არის ადამიანი, რომელსაც უზარმაზარი საერთაშორისო კონტაქტები აქვს და უზარმაზარი ენერგია აქვს და ნამდვილად მე დარწმუნებული ვარ, ერთადერთი პოტენციალი ამ აკადემიის განვითარების სწორედ მის ხელში არის და მაგიტომაც უჭერ ჩვენ მხარს მას. Gushin წინ ჩატარდა საბჭოს ხდომა და საბჭომ, აკადემიურმა საბჭომ გადაირჩია წინა რექტორი, ანუ ირინა პოპიაშვილი და უნდობლობა გამოუცხადა და დაინიშნა რექტორის მოვალეობის შემსრულებლად ქალბატონი თინა კუდიაშვილი. აკადემია არის ერთი ცოცხალი ორგანიზმი. Ეს შიგნით ხდება მთელი წვა, მთელი ურთიერთობა აკადემიის პროფესურას პედაგოგებს შორის. Ჩვენ შემოგვიგდეს არააკადემიელი რექტორი. Academia ara Kalbaton Irina Popeashvilis damtavrebuli. Amito es ari utsqo sxeuli akademiistvis, ra. Imitom rom ak xteba sva protsesi. Es ari საგანმანათლებლო ერთია და მეორე არის კრეატიული ორგანიზაცია, კრეატიული ხალხი არის აქ. ამიტომ ეს მთელი ამბავი, ნუ როგორ გითხრათ, მხატვრების ურთიერთობა თავისი სამუშაო პროცესებით, თავისი წვამიდის სახელოსნოებში მიდის მუშაობა. Მე შემდეგ ჩემ სახელოსნოებზე ვილაპარაკო, ჩემ სტუდენტებზე, ხო და ყველა ესე ვმუშაობ ჩვენი მარტიდან დღემდე. Მე საერთოდ ნანახი არ მყავს თვალით ეს ქალბატონი. Როგორ შეიძლება მაგან ჩაატაროს კონკურსი ისე, რომ არ იცის ვინ ხალხთან აქვს საქმე? Და ის მისი პრობლემა არის, როცა მოდიხარ აკადემიის რექტორად ან რამე დაწესებულების დირექტორად, შენ უნდა 100% თუ არა 90% ინფორმაციას ფლობდე, ვინ ყავს შენი კადრი რა. Და თუ არიცოდა მე ვინ ვარ. Ეს მისი პრობლემა. Მე მეჩვენება რომ რაღაც შეთქმულებას გავდა. იმდენად რამდენადაც საბჭო შედგება 5 წევრისგან. მათ შორის ერთ-ერთი მე გახლავართ და ეს 5 წევრი წარმოადგენს თითო ფაკულტეტს. სამხედრო აკადემიაში ჩვენ გვაქვს 5 ფაკულტეტი. Пиратат მე პოს ფაქტუმ, ესე იგი მოწეული იქნა საბჭო, მთხოვეს, ჩავსულიყავი და ჩემი აზრი გავამოხმადა. Მე ბუნებრივია მე არ დავეთ ახმე ამ მოსაზრებას, იმდენად რამეთაც სულიერ რომ ეს ყველაფერი მოხდა და ყოველ შემთხვევაში უკვე მარჩენების შემდეგ ქალბატონ ირინა უკვე მოღვაწეობდა აქ და საკმაოდ მის მოღვაწეობას მე დადებითად პროფესორად. Და დანარჩენმა 4-მა მისცა ხმა, ესე იგი იწინა არჩევნების გაუქმებას. Იქ არის მოყვანილი გარკვეული მიზეზები, მაგრამ თვითონ ეს პროცედურა მე ვთვლი რომ არ იყო ლეგიტიმური. იმდენად რამდენადაც როდესაც ასეთი საბჭო ხდება, საბჭოს წევრმა წინაწინ უნდა იცოდეს, რაზე მიდის. Შემდეგ უნდა კითხოს თავის ფაკულტეტს მოსაზრება ამა თუ იმ თემაზე, რომელიც განიხილება იქ. Ეს პარაფერი არ იყო დაცული. რექტორის გადარჩევა მოხდა საბჭოს მიერ, ხუთკაციანი საბჭოს მიერ, რომელიც აბსოლუტურად არავინ არ იყო ამის საქმის კურში, არავინ არ იყო. ეს მოხდა, შეიკრიბნენ და გადაირჩიეს ძალიან მარტივად, მიიღეს როგორც თქვენ ერთპიროვნული გადაწყვეტილება და გადაირჩიეს არავინ არ იყო საქმის კურში. Მე როგორც სტუდენტი ჩემთვის უცნობი იყო რომ მოვედი მეორე დღეს და დამხვდა
გადარჩეული რექტორი. Ჩემის აზრით ეს არის ძალიან დიდი უკანონობა. ქალბატონ ირინა მობძანდა, იმის მერე დაიწყო ძალიან კარგი პროცესები. Დაიწყო შენობის რეაბილიტაცია, მოხდა არქივის დალაგება, ხდება უფრო სწორად, ისე პროცესი გრძელდება. Ასევე მიდის ამ სულ ყველაფრის დაკონსერვება და გადატანა მეორე მხარეს, რათა უფრო დაცული იყოს, შეფუთვა და 1000 პროცესები. Ჩამოვიდნენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ძალიან ბევრი ხელოვანი, ქართველი ხელოვანი, როგორც რო უცხოეთში ფუნქციონირებენ. Ესეც ყველაფერი ამ რეფორმების შედეგია. Ჩამოვიდნენ და ატარებენ აქ ლექციებს და მიდის უკვე ცოცხალი პროცესი. Და ამ პროცესს რატომ გადა სამწუხაროდ რაღაცა ჯგუფს უნდა რომ გააჩეროს ეს პროცესი. Ძალიან მარტივი მიზეზების გამო. Ალბათ არ უნდა თამხოს აკადემიის განვითარება. Და თუ ამათ ვინმეს აკადემიაზე გული შესკივა, მოუვიდნენ და ერთად ვიმუშავოთ. Ხელმოწერები მზადდება იმ რეფორმების ხარდასაჭერად, რომელიც დაიწყო ახალი რექტორის პერიოდში, ანუ ირინას პერიოდში და აი იმ რეფორმებს უჭერთ ხარს.